მარიამობის სადღესასწაულო წირვა-ლოცვა გაიმართა გერგეთის სამებაში. დღესასწაულთან დაკავშირებით სტეფან წმინდის ქართული ოცნების შტაბის ახალგაზრდული ფრთისწევრებმა რაიონის ყველა მოქმედი ტაძრის მოლოცვის შემდეგ საქართველოს დიდების ხატი გერგეთის სამებაში ააბრძანეს. ოცნების ახალგაზრდულმა ჩამოაბრძანეთ თბილისის და საქართველოს დიდების ხატი, ჯევში მოვილოცეთ მთელი ეს ტაძრები, მოქმედი ტაძრები და მარიამბას ჩამოაბრძანეთ სამებაში საქართველოს დიდების ხატი. და ამ ხატის ძალი და მადლი ფარავდეს ხელისას გულიათ საქართველოს. მოილოცეს პასპეკის რაიონის ყველა მოქმედი ეკლესია და მონასტერი. და მათ ჰქონდათ ესეთი ასევე იდეა, რომ მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაულს დაამთავრებდნენ მოლოცვას და ხატს დააბრძანებდნენ სამების ეკლესიაში. აი დღესაც ჩვენ ყველა აქ ვართ, ამ ბიჭებმა ეს განახორციელეს და ვერც მოქნას ყველა ამათი ოცნება ასრულებულიყოს.